Yüksel proje was Yüksel Proje 1978 წელს დაარსდა და მას შემდეგ ჩამოყალიბდა მრავალპროფილურ კომპანიად, რომელიც უზრუნველყოფს საინჟინრო, დიზაინერულ, საკონსულტაციო, სამშენებლო მართვისა და სამშენებლო ზედამხედველობის მომსახურებებს. ჩვენ აქტიურად მუშაობთ არაერთ საერთაშორისო ბაზარზე. ჩვენი მიზანია ჭკვიანი და ეფექტური გადაწყვეტილებების შექმნა. განსაკუთრებით ტრანსპორტის, საზღვაო და სანაპირო ინჟინერიის, ინფრასტრუქტურის, ზედნაშენისა და ენერგეტიკის სფეროებში. დღეისათვის ჩვენი საქმიანობა მოიცავს 38 ქვეყანას სამ კონტინენტზე და მათ შორისაა 11 ფილიალი. ერთ-ერთი ასეთი ქვეყანა, საქართველო, არის შესანიშნავი მაგალითი იმისა, თუ როგორ ახდენს ჩვენი საერთაშორისო საქმიანობა რეალურ და ხელშესახებ გავლენას. საქართველოში ჩვენ ორი მნიშვნელოვანი პროექტით ვამაყობთ. ერთი მდებარეობს ბათუმის ხელოვნურ კუნძულზე, ხოლო მეორე ყარსი-თბილისის სარკინიგზო ხაზზე, რომელიც ჯერ კიდევ მშენებლობის პროცესშია. 2017 წელს Yüksel Proje გახდა პირველი კომპანია საინჟინრო საკონსულტაციო სექტორში, რომელიც ოფიციალურად აღიარეს კვლევისა და განვითარების ცენტრად. სწორედ აქ ვახორციელებთ ინოვაციურ და პროგრესულ პროექტებს, რომლებიც ადამიანებსა და გარემოს ჩვენი საქმიანობის ეპიცენტრში აყენებს. ინჟინერიის, დიზაინისა და შენობის ინფორმაციული მოდელირების, BIM ტექნოლოგიების სფეროში ჩვენი ძლიერი ფოკუსის წყალობით, ჩვენმა საქმიანობამ საერთაშორისო ჯილდოებით აღიარება მოიპოვა. Yüksel Projem წარმატებით დააპროექტა ფართომასშტაბიანი სანაპირო საინჟინრო პროექტები, როგორებიცაა აქუიუს ატომური ელექტროსადგური და რამდენიმე კომერციული პორტი. ისკენდერუნი, პეტქიმი, დერინჯე, ევიაპი, ასევე ორი მნიშვნელოვანი აეროპორტი თურქეთის შავე ზღვის სანაპიროზე, ორდუ გირესუნი და რიზე ართვინი. ჩვენ გვჯერა, რომ Yüksel Projes ფართო გამოცდილებამ განსაკუთრებით შავი ზღვის სანაპიროზე წაახალისა ამბასადორი ჯგუფი ჩვენთან თანამშრომლობის გადაწყვეტილების მიღებაში. ამგვარად, ჩვენ ვამაყობთ, რომ შეგვიძლია ჩვენი გამოცდილება ამ უნიკალურ პროექტში გამოვავლინოთ. ბათუმის ხელოვნური კუნძულის პროექტმა მოგვცა შესაძლებლობა სხვადასხვა ფუნქციური სივრცეები, ტურისტული, კომერციული საცხოვრებელი და გასართობი მიმართულებები ერთ ტერიტორიაზე გაგვეერთიანებინა. ხელოვნური კუნძულის პროექტისთვის გადაწყვეტილებების შექმნისას ჩვენი მთავარი მიზანი იყო მდგრადობის უზრუნველყოფა და გლობალური დათბობის თვალსაზრისით უსაფრთხოება. სანაპირო ნაგებობის დიზაინის ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანია ჰიდრავლიკური და ტექნიკური სტაბილურობის მიღწევა. საპროექტო ტალღის პარამეტრების განსაზღვრა სანაპირო ინჟინერიის პროექტის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია. ამ მიზნით ჩატარდა დეტალური რიცხვითი ტალღური მოდელირების კვლევები. ჩვენ ასევე გავითვალისწინეთ შავი ზღვის დონის მატება გლობალური დათბობის შედეგად, ქარისა და ტალღების ზემოქმედება, რაც ზოგჯერ მოიხსენება როგორც შტორმული აწევა და აგრეთვე მოქცევის დონეები. ამიტომ ჩვენ შევიტანეთ უსაფრთხო საპროექტო ტალღის პარამეტრები და გავამყარეთ ისინი ჰიდრავლიკური ლაბორატორიული ექსპერიმენტებით. საბოლოოდ ჩვენ დავარწმუნდით, რომ ჩვენი დიზაინი უსაფრთხოა და შესაძლებელია მისი გამოყენება და განხორციელება პროექტის ტერიტორიაზე. მსხვილი მასშტაბის პროექტების დიზაინი, როგორიცაა ამბასადორი ბათუმი აილენდი, ნებისმიერ კომპანიას აძლევს დიდ გამოცდილებას და მნიშვნელოვან როლს ასრულებს კომპანიის პორტფოლიოში, როგორც საერთაშორისო მასშტაბის სამაგალითო პროექტი. გვინდა ავღნიშნოთ, რომ მიზნად ვისახავთ ჩვენი დიდი იდეებისა და ინოვაციური ხედვის შეტანას ამ ხედვით პროექტში, არა მხოლოდ სანაპირო ინჟინერიის სფეროში, არამედ სხვა პროფესიულ მიმართულებებშიც. Yüksel Projem მსგავსად აფასებს ამბასადორი ბათუმი აილენდის პროექტს. ძალიან აღფრთოვანებულები ვართ, რომ ასეთი ინოვაციური პროექტის ნაწილი გავხდით. ეს პროექტი გვაძლევს შესაძლებლობას შევქმნათ კონცეფციები, რომლებიც წარმოაჩენს ჩვენს საინჟინრო უნარებს, ციფრული ტექნოლოგიების შესაძლებლობებსა და მდგრადი განვითარების ხედვას.